Christian Democratically Mozrobis, Anisis, Majoritarobis, Candidate Akarabunia, Atonelis, Baratashulis, Orbelianis, Sulhanishulis, and the Portalazis, Kuchism, Horot, Scrabrelis, Bakshi Shekta, the party Samuma Lukemse, Esaubra, Marda, Anikashulis, Sambores, Mosaklobas Shekta, Christian Democratically Mozrobis, Sambores, Majoritarobis, Candidate, Mosaklobis, Problems, Adil Zedaitsno. გავაცანი ჩვენი პროგრამა სხვადასხვა სფეროში და მოვისმინე მათი პრობლემები, სამგორელების უდიდესი ნაწილი არის დაუსაქმებელი, პენსიონერები იმდენად მცირე თანხას იღებენ, რომ წამლის შეძენასაც კი ვერ ახერხებენ, სტუდენტები სურვილის და მიუხედავად ვერ ახერხებენ სწავლას, იმიტომ რომ გადასახადი არის ძალიან დიდი, საშუალო ასაკის ადამიანები სამსახურს ვერ შეულობენ. ამუბა საერთოდ პრობლემები აქ, გზის პრობლემები აქ, წყალი დგება, გუბდება და ნუ არის ქაოსი. Რასაც გვირდება ეს ქრისტიან დემოკრატები ძალიან მაყოფილია მე პირადად და ღმერთს მაქნას რომ გაამართლოს ეს იდეები რასაც გვირდებიან.